როგორ ვებრძოლოთ შიშებს, როგორ ვებრძოლოთ დეპრესიას, როგორ ვებრძოლოთ ძალიან რთულ ფსიქოლოგიურ აშლილობებს, როდესაც ძირითად შემთხვევაში გეუბნებია, რომ წადი ფსიქოლოგთან, წადი ფსიქიატრთან, ის გიშველის, მისი თერაპია და მედიკამენტები შენ დაგეხმარება. არა მეგობრებო, ეს ყველაფერი ტყუილია, რადგანაც ადამიანის პრობლემის დამარცხების მთავარი გზა იმყოფება მხოლოდ მის ტვინში. და შემდგომ სხვა აცილებული პრობლემები, რასაც თქვენ, ეგრეთ წოდებული თქვენი კეთილის მსურველები გეუბნებიან, სინამდვილეში ყალბია და ის ხშირ შემთხვევაში არ მუშაობს. მეგობრებო, მე-20 საუკუნეში არსებობდა ასეთი დიდი ქართველი, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა კაცობრიობის ისტორიაში ალბათ ყველაზე ძლიერ ფსიქოლოგიურ სკოლას. საუბარი მაქვს დიმიტრი უზნაძეზე, რომელიც სამწუხაროდ დღევანდელ დროში არ არის ისეთი ტრენდი და პოპულარული, როგორცაც ეს ადამიანი რეალურად იმსახურებს. ამ ადამიანმა თავისი ფსიქოლოგიური ფსიქოანალიზის დაკვირვების შედეგად გამოაცხო ისეთი სახის სისტემატიზირებული განწყობის სპეციფიკა, თეორია და მისი შემდგომი უკვე ექსპერიმენტულად დადასტურებული მეთოდები, რომ დღემდე მისი თეორია და მისი სისტემატიზირებული წყობა არის დაუმარცხებელი ფსიქოლოგიაში და პრაქტიკულად თავისუფლებას მივცემ და ვიტყვი, რომ ფსიქოლოგიის ისტორიაში არ ყოფილა ისეთი დიდებული ადამიანი, რომელმაც ფროიდის, იუნგის გზა ისე გააგრძელა, რომ პრაქტიკულად ადამიანს წინ დაუდო ალგორითმი, თუ როგორ შეებრძოლოს დაწყებული ყველაზე რთული ფსიქოლოგიური აშლილობებიდან დამთავრებული ჩვენს ყოველდღიურ რუტინაში არსებულ ისეთ პრობლემებს, რომელიც არსებობაში ხელს გვიშლის. მეგობრებო, დღეს ძალიან საინტერესო განხილვა გველოდება, ასე რომ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ეს ვიდეო გაუზიარეთ მეგობრებს და მოდი ჩვენს ფსიქოანალიზის გრაფას, რომელიც ჩემს YouTube-ზე უკვე დაახლოებით 8-დან 10-მდე ვიდეოს ითვლის, რომელიც სხვა სექციაში იმყოფება. შევმატოთ ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო, რომელიც თქვენ დაგეხმარებათ, ებრძოლოთ ისეთ პრობლემებს, რაშიდაც ფსიქოლოგები და ფსიქოანალიტიკოსები და ეგენი ძალიან ბევრ ფულებს გახევენ, რაღაც მედიკამენტებს გინიშნავენ და უბრალოდ თქვენს პრობლემას აბრუებენ, ივიწყებენ, თორე სინამდვილეში პრობლემა, რა თქმა უნდა, დაუმარცხებელია. მე ხოიცით საკითხის ფუნდამენტური განხილვა მიყვარს და მას ანთროპოლოგიურად სწავლობ ყოველთვის. და მოდი ახლა სანამ ზოგადად განწყობის თეორიაზე გადავალთ, ორიოდე სიტყვა ვთქვათ, ვინ იყო დიმიტრი უზნაძე. დიმიტრი უზნაძე იყო ქართველი ფსიქოლოგიის ერთ-ერთი წამყვანი ფიგურა ზოგადად ჩვენს აზროვნების ისტორიაში, რომელმაც განათლება მიიღო გერმანიაში და სწორედ იქ აღმოაჩინა პირველი, ესე ვთქვათ, ნაპერწკალი იმის შესახებ, რომ ფროიდისა და იუნგის ეგრეთ წოდებული არაცნობიერის, ანუ დამალული შიშების, სექსუალური ლტოლვების და ადამიანის დამალული ამ კომპლექსების მიღმა არსებობს ერთადერთი რამ, რაც განაპირობებს ჩვენს ქცევას, რაზედაც ჩამოყალიბდა უკვე პირველი პრინციპი, რომ არსებობს გარკვეული სახის განწყობები, რომელიც ქმნიან შემდგომ უკვე ჩვენს მოქმედებებს. სხვათა შორის, მან ესეთი ძალიან საინტერესო ექსპერიმენტი მოაწყო თავის წიგნში, რომელსაც გირჩევთ, რომ წაიკითხოთ. და ძალიან საინტერესო შედეგი დაიდო ამ ყველაფრით. ეს არის მრგვალი ბურთების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ექსპერიმენტი. და რას ითვალისწინებს ახლა ეს? მოდი ახლა ყველაფერი ამ საახალწლო განწყობის ფონზე გავაკეთოთ. მეგობრებო, მე რო თქვენ მზედიზეთ 5-ჯერ ერთი და იგივე ზომის ბურთი მოგცეთ და ამ 5 წლის შემდგომ ბურთების ზომა, მისი ფერი და მისი მდგომარეობა საერთოდ შევცვალო, თქვენ იტყვით, რომ როგორც 5 შემთხვევაში იდენტური ბურთი მიიღეთ, ასევე დანარჩენ შემთხვევაში მიიღეთ ზუსტად ერთი და იგივე ზომის ფერისა და მდგომარეობის ბურთი, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენმა ტვინმა უკვე დააპროექცირა განწყობა იმის შესახებ, რომ მე თუ 5-ჯერ მოგეცით ერთი და იგივე ზომის ბურთი, სხვა შემთხვევაშიც იგივეს გავაკეთებ. სხვათა შორის ეს და უკვე დადასტურდა ასევე გერმანიაში არსებული ძალიან საინტერესო ექსპერიმენტით, რომელმაც ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია თავის დროზე. მეგობრებო, ეს ამბავი უკავშირდება და დაფუძნებულია რეალურ ამბებს. იყო ასეთი ერთ-ერთი მონადირე, რომელიც ერთი კვირის განმავლობაში გეგმავდა დათვზე სანადიროდ ტყეში გასვლას. როდესაც ერთკვირიანი ამ ლოდინის შემდგომ ის ადამიანი მართლა აღმოჩნდება ამ ესე ვთქვათ სანადირო ტერიტორიაზე, მოულოდნელად ის დაინახავს დათვს ტყეში და ესვრის. მაგრამ სინამდვილეში ეს დათვი არ იყო. ეს იყო ახალგაზრდა გოგონა, რომელიც საკუთარი პროექციის შედეგად და საკუთარი განწყობის შედეგად მისმა აღქმის ორგანოება გარდაქმნა ესე ვთქვათ ხილული ორგანიზმი როგორც განწყობის პროექციად და საბოლოო ჯამში დააკონვერტირა როგორც დათვი. ამ ამბავმა იმხელა აჟიოტაჟი გამოიწვია მეგობრებო გერმანიაში, რომ ძალიან სწრაფად დააჩქარა ზოგადად ამ თეორიის განვითარება. და სწორედ ამ ყველაფერს უზნაძე ხსნიდა იმით, რომ შენ თუ ხშირ შემთხვევაში საკუთარ თავს
ნებისმიერი სახის აზრით განაწყობ. აი დაუშვათ მაგალითად ერთი კვირის მანძილზე წარმოვიდგენ დათვს, რომელზედაც ნადირობ, ხო? ერთი კვირის შემდგომ შენმა გონებამ შეიძლება არსებული რეალობა, ანუ ობიექტური რეალობა შეცვალოს და ეს საგანი გარდაქმნას შენს ტვინში არსებულ პროექციად და საბოლოო ჯამში პატარა გოგონა შეიძლება როგორც დათვი ისე მოგევლინოს. მეგობრებო, განწყობა არის ჩვენი ყოველდღიურობა. მაგალითად, ძველი ფსიქოლოგიის სკოლის წარმომადგენლები, რომლებიც თვლიდნენ, რომ ადამიანის ცნობიერება არის ცენტრალური არხის მატარებელი და ცენტრალური გარსი ჩვენი აზროვნების, სინამდვილეში ეს ყველაფერი ასასე არ არის, რადგანაც უზნაძემ ახსნა ეს ყველაფერი, რომ თუ მაგალითად ფროიდი ამბობს, რომ ბავშვობაში არსებული კომპლექსები, შიშები, სექსუალური ტოლვები და მიძინებული პროცესები არის ჩვენი ქცევის მაპროვოცირებელი მთავარი, ესე ვთქვათ, მოვლენა, უზნაძემ ამ ყველაფერს დაარქვა, რომ არანაირი არაცნობიერება აქ არ არსებობს. როგორც შემდგომ მაგალითად არქეტიპების მაგალითზე ეს ყველაფერი განავრცო კარლ იუნგმა და თქვა, რომ ამ ყველაფერს აქვს მეტაფიზიკური საფუძვლები. უზნაძემ ყველაფერს მიცა უფრო მეტად ემპირიული მტკიცებულება, რომ სინამდვილეში არანაირი არაცნობიერი ეს არ არის, ეს არის ჩვენი განწყობა, რომელიც ახდენს ჩვენი რეალობის პროექტირებას. ეხლა ეს ყველაფერი როგორ ვლინდება ზოგადად ადამიანის ცხოვრებაში, ეს არის ძალიან საინტერესო თემატიკა. მაგალითად, ამ ყველაფერს 21 საუკუნეში იყენებენ ძირითადად პოლიტიკოსები, მედია საშუალებები, მათ შორის იუთუბერები და ძალიან ბევრი, ესე ვთქვათ, სარეკლამო მარკეტინგული ხრიკები, რომ თქვენ განახებენ ისეთი სახის რეკლამას, რაზედაც თქვენი გონების манипуляციის საფუძველზე გაძლევენ ნებისმიერი სახის ნივთის რეალიზაციის სურვილს. რას ნიშნავს ეს ყველაფერი? აი მაგალითად, ხშირად იქნებით ამ მდგომარეობაში, როდესაც ძალიან გწყურიათ. უცებ რეკლამა ვარდება, სადაც კოკაკოლას მიირთმევს ძალიან ლამაზი გოგონა. ციუს, მატერიალურად სრულყოფილს, ტექსტურებით მაქსიმალურად გამშავლულს და მთლიანად მარკეტინგულად ისე შეფუთულს, რომ შენ ეს ყველაფერი გინდება. ეხლა უყურეთ უზნაძე აქ რას ამბობს და ეს ძალიან საინტერესო. როდესაც შენი გონება ახდენს არსებული საგნის მიმართ მაპროვოცირებელ სურვილს, რაზედაც ერთმა ასევე ძალიან დიდმა ქართულმა ფილოლოგმა და ფილოსოფოსმა მამარდაშვილმა განავრცო, რომ პროპაგანდა არასდროს არ მოქმედებს იმ ტვინებზე, რომელსაც წინასწარი განწყობა არ აქვს ამის მიმართ, სწორედაც ეს ყველაფერი უკვე მამარდაშვილმა განავრცო, რომ შენი გონება თავდაპირველ სამზადისში თუ არ იმყოფება, რომ შენ რაღაცა გინდა, მე ვერანაირი პროპაგანდა შენ ვერ შემოგტენის, შენ თუ განწყობა არ გაქვს წინასწარ მომზადებული იმისათვის, რომ ეს ინფორმაცია შენზე გავყიდო. და სწორედ ასე აკეთებენ ტელევიზიები, სწორედ ასე აკეთებენ მედია პროპაგანდისტები, რომ მაგალითად არსებულ ნივთებს, მაგალითად ყოველდღიური გამოყენების ნივთებს, ეს იქნება Coca-Cola, McDonald's, KFC, რომელიც გათვლილია თქვენთვის ყველაზე სუსტ წერტილებზე, არა მარტო საკვებზე მაქვს საუბარი, არამედ ლამაზ ქალებზე, რომელიც ახდენენ თქვენს გონებაზე ისეთი სახის манипуляციას, რომ განწყობას გიქმნიან, რომ სხვა აქ არაფერი არ არსებობს და ერთადერთი ღირებული ობიექტი ამ შემთხვევაში არის ცივი Coca-Cola, რომელიც თქვენ ამ სიცხეში უნდა მიირთვოთ. სხვათა შორის ეს თეორია საინტერესო იმით არის, რომ ადამიანის ცხოვრებაში არსებობს ყოველდღიური ისეთი პრობლემები, ისეთი სახის მაგალითად გადაუჭრელი უფრო მძიმე სახის შემთხვევები, როგორიც არის მაგალითად დეპრესია, რომელიც უკავშირდება რაღაც საყვარელი ადამიანის მიმართ, ესე ვთქვათ, მონატრებას, რაღაცისადმი მაგალითად დაკარგულობის შეგრძნებას. აი მაგალითად ხშირად გექნებათ ესეთი განწყობა, რომ სიცარიელეს გრძნობთ. ასევე ძალიან ხშირი ადამიანებში ისეთი რთული ფსიქიკური აშლილობები, როგორიც არის მაგალითად ობსესურ კომპალსიური აშლილობები, რომელიც მოდებულია თანამედროვე სამყაროში და სხვათა შორის ჩემს ბევრ გამომწერს უთქვია ჩემთვის, რომ ეს ესე ვთქვათ დაავადება მას აწუხებს და სხვათა შორის მე გადავიტანე ეს ფორმა და ზოგადად ფსიქოანალიზით რო შეაფასოთ ობსესურ კომპალსიური აშლილობა არის განუკურნებელი ფსიქოლოგიური დაავადება, მაგრამ ეს არ არის მეგობრებო, ამას გეუნებიან თქვენ, იმიტომ რომ თქვენი ბევრი ფული აკეთონ მედიკოსებმა, ფსიქოლოგებმა, ფსიქიატრებმა, შემოგტენონ წამლები, გითხრან რომ მაგალითად შენ თუ ამ პრობლემას გაექცევი, შენ თუ მაგალითად მედიკამენტებს მიიღებ, ყალბ დოფამინს გამოიმუშავებ, ამით შენ ამ დაავადებას ამარცხებ. არა მეგობრებო, არანაირი დაავადების დამარცხება არ არსებობს ფსიქოლოგიაში. ვინც გეუბნებათ რომ რა ნებისმიერი სახის მაგალითად პრობლემა ან დაავადება ან აშლილობა თქვენ ოდესმე დამარცხებული გაქვთ, ეს არის ტყუილი რეალურად. ახლა განახებთ რა არის სიმართლე და ეს უნდა იცოდეს ძალიან კარგად. ეს იქნება მარტივი ბიპოლარული აშლილობა თუ ობსესურ კომპალსიური აშლილობა, მეგობრებო, არ არსებობს არანაირი გზა, რომელიც ამ დაავადებებს ამარცხებს, გარდა ერთისა, თუ როგორ ვისწავლოთ ჩვენს შიშებზე კონტროლი.
ეხლა უყურეთ, მოდი გავმიჯნოთ, ესაა ძალიან საინტერესო თემა, ბევრ რამეში დაგეხმარებათ, ამიტომ კარგად მისმინეთ, ამ თემას ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვსწავლობდი. მე თვითონ მაქვს ოკა დამარცხებული, ეს არის ურთულესი ფსიქოლოგიური აშლილობა, მეგობრებო, რომელიც ყოველდღიურობაში კი არა, ღამე რო გძინავს, მანდაც გიშლით ხელს, რომ საერთოდ როგორც ნორმალურმა ადამიანმა ისე ვთქვათ, იაზროვნო, აქედან გამომდინარე ძალიან ყურადღებით მისმინეთ. ეხლა დავსვათ ზოგადად საკითხი, რა არის შიში. იმიტომ რომ განწყობის თეორიაში ერთ-ერთი ამომავალი წერტილი არის ადამიანის რეფლექსისა და ინსტინქტის მთავარი მაპროვოცირებელი და გამსაზღვრელი ფაქტორი, რაც არის შიში. რა არის შიში? მოდი ახლა ამ ყველაფერს ჩვენ შევხედოთ ცოტა ანთროპოლოგიურად. შიში არის მარტივად რო ახსნათ რაღაცისადმი ცოდნის არასაკმარისობა. და როგორ პროვოცირდება ეს ყველაფერი ადამიანის გონებაში? აი მაგალითად მე მეშინია, რავი, თქვათ ქვეწარმავლების. ეხლა უყურეთ, როდესაც ობსესორ კომპულსიური აშლილობა გაქვს, გონება გეუნება ესეთ რაღაცას, რომ ქვეწარმავლები არიან ყველგან აბსოლუტურად. და გეუნება ესეთ რამეს, რომ ობსესია არის შიში, კომპულსია არის რიტუალი. და გეუნება ესეთ რამეს, რომ მაგალითად აი გექნებოდათ ბავშვობაში განსაკუთრებით ესეთი შიშები, რომ მონსტრები შენი საწოლის ქვეშ იმყოფებიან. მაგალითად ღამე, როდესაც ბნელა, ავისულები გარეთ გამოდიან და არსებობაში ხელს გიშლიან. გეშინია რომ მაგალითად ესეთი ასევე ცნობილი აშლილობა არის, რომ ზურგიდან ვიღაცა მოულოდნელად არ დაგარტყას. და მრავალი სხვა. ეხლა უყურეთ რა ხდება. შიში არის არასაკმარისი ცოდნა. შიში არის ჩვეულებრივი მოვლენა, მეგობრებო, არ მინდეს ყველაფერი აღიქვათ, რომ შიშა რა ადამიანი არ არსებობს. რაღაცი დოზით ყველა ადამიანი მშიშარა, ყველაზე მამაცი ადამიანიც კი, იმიტომ რომ შიში არის ადამიანის ნორმალურობის ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი. მაგრამ შიში ხშირ შემთხვევაში ვლინდება ადამიანში ისე, რომ არსებობაში ხელს გიშლის. აი მაგალითად, ობსესორ კომპულსიური აშლილობის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი გამოვლინება არის, როდესაც რიტუალურად იმეორებ ერთი და იგივე პროცესებს. აი მაგალითად გექნებათ ან თქვენს ახლობებს, ან თქვენ გარშემო იარსებობს ესეთი რამე, რომ აი ღამევე რიძინებენ, რომ გონიათ, რომ მაგალითად გასქურა არის ანთებული. მაგალითად საიდანღაც წყალი ჟონავს. მაგალითად ვიღაცა რაღაცას გიტეხავთ. მაგალითად ვიღაცა თქვენს ფულს იპაროს და მრავალი სხვა არსებობს ესეთი. ეს არის ადამიანის შიშების ყოველდღიურობის ნაწილი. სხვადასხვა ოკა სპეციფიკა ბოლო წლებში ძალიან გაიზარდა, იმიტომ რომ დღევანდელ საუკუნეში არის მაღალი ინფორმაციის შემოდინების, ესე ვთქვათ, და მაღალი ინფორმაციის შემოდინება, როდესაც არსებობს არის ძალიან დაბალი ინფორმაციული ვაკუუმი, რაც იწვევს, რომ დიდი ინფორმაცია შემოდის შენში, მაგრამ ნაკლები გადის, რაც შენში წარმოშობს ობსესიებს. ეხლა უყურეთ რა არის ობსესია. ობსესია არის გაუცნობიერებელი ფსიქიკური აშლილობები, რომელსაც თქვენ ვერ მართავთ. აი მაგალითად შეიძლება მე და შენ ახლა ვიჯდეთ, საუბრობდეთ რაღაცაზე, მაგრამ შენ გონება გაფანტული კონდეს და ფიქრობდე, რომ აი ვიღაცამ რაღაც არ წამართვას, ვიღაცამ არ მცემოს, ვიღაცამ ის არ ეს ჩვეულებრივი რამეა, მაგრამ ნახეთ, ექიმი რაც გეუბნებათ ახლა, რომ შენ გჭირდება მედიკამენტები იმისათვის, რომ ეს შიშები გადაფარო, რაც არის უკვე ტყუილი. რატომ? ეხლა უყურეთ, როდესაც ობსესია არსებობს, შენი ტვინი შენ გულს აწვდის არასწორ ინფორმაციას და თხოვს შენ ორგანიზმს წინასწარ განწყობილი მაპროვოცირებელი ქმედებით, რომ შეცვალოს შენი ქმედება. ანუ გეუბნება, რომ მაგალითად, თუ გასქურა მაგალითად, შენ ღამე წევხარ და გეუბნება შენი შიშები, რომ მიდი რა გადაამოწმე, იქნება მართლა აპარებს იქიდან განწყობა. აი ამ დროს სამწუხაროდ YouTube რეკლამა ვარდება და აზრს მაწყვეტინებს, არა უშავს. ეს ბუნებრივობის ნაწილია, უნდა გავაქცელოთ. ეხლა უყურეთ რა ხდება. როდესაც ღამე გეუბნება შენი ორგანიზმი, რომ მიდი გადაამოწმე, გასქურა, იქნება ის მართლა აპარებს. ეს არის მეგობრებო უკვე კომპულსია. ეხლა რას ნიშნავს ობსესია და კომპულსია? ობსესია არის აშლილობა, არასწორი შიში, ანუ შენი ტვინი აწვდის გულს არასწორი ინფორმაციას, ანუ ეს ყველაფერი გამოიყოფა რა თქმა უნდა შესაბამისი ჰორმონებით, ადრენალინით, სხვადასხვა იმით და აიძულებს გონებას, რომ გააკეთოს ისეთი რაღაცა, რაც შენ ვითომ დაგამშვიდებს. გექნებათ ეგეთი რაღაცები, ეს ძალიან საინტერესოა, კარგად მისმინეთ, ახლა იმიტომ რომ ბევრ რამეში დაგეხმარებათ. ეხლა უყურე, ექიმი რაც გეუბნება, რომ შენ წამალი უნდა მიიღო ამის და დათრგუნო ეს ისა. მაგრამ ეს ადრენალინი შენი ორგანიზმიდან ხო არ მიდის? ხვალზე, მაზე, ერთი წლის მერე ის ხო შენი ორგანიზმიდან ისევ გამოდის. რა უნდა გააკეთო ამ დროს? როდესაც შენი ტვინი გეუბნება, რომ არასწორი რეფლექსით მოახდინო კომპულსიანო რიტუალური პროცესის ჩატარება, რომ მიხვიდე და გადაამოწმო, ანუ ყალბი დოფამინი გამოყო შენ ორგანიზმში, ეს არის არასწორი მოქმედება, რომელიც იწვევს უკვე შემდგომ დომინოს ეფექტს და შენ თუ მაგალითად მარტო გაზის გასქურის აქამდე გეშინო და ხო რავი შეიძლება მალე შეგეშინეს უკვე თაგვების, მერე შეგეშინეს სადღაც დენი არ აპარებდეს, მაგალითად სადმე მაგალითად წყალი არ წვეთავდეს, რავი ქუჩაში ვიღაცა არ ქცემოს ან არ მოკლას, ანუ ნახეთ რა ხდება, როდესაც
შენ რიტუალურად იმეორებ და შენ ორგანიზმს ვითომ აწყნარებ, სინამდვილეში პროვოცირებას ახდენ და ჩაჭური რეაქციის შედეგად უფრო დიდი პრობლემების პროვოცირებას ახდენ შენს ორგანიზმში. რამაც შეიძლება ადამიანი მიიყვანოს არც მეტი არც ნაკლები თვითმკვლელობამდე. კი. ამიტომ მე ჩემს გამომწერებს და ყველა ადამიანს ვეუბნები ასეთ რამეს და ვაცელებ ძალიან საინტერესო ესე ვთქვათ ფორმულას ამასთან სამუშაოთ, რომ გიჯობს დაიტანჯოთ. გიჯობთ საკუთარი გონება დაარწმუნოთ, რომ ეს პრობლემა თქვენი ტვინის იქით არ არსებობს. თორე რამდენის თქვენ შეეცდებით, რამდენის თქვენ შეეცდებით იმას, რომ გაიმეოროთ არსებული პროცესები, განწყობა პირიქით უფრო და უფრო სტიმულირდება და გიმყარებთ, ესე ვთქვათ, ყალბი შიშის რეალობის აღქმას. შიში შეიძლება არ არსებობდეს, მაგრამ საბოლოო ჯამში იმ მდგომარეობამდე მიიყვანო თქვენი ორგანიზმი, რომ შიში რეალობად აქციოთ. და სხვათა შორის ამაზე ძალიან საინტერესო არგუმენტი მაქვს, მეგობრებო. ლევ ტოლსტოი იყო ერთ-ერთი რუსი მწერალი, იყო ლევ ტოლსტოი, მე მგონი ბოდიში თუ მეშლება, მაგრამ აქ ლევ ტოლსტოი მთავარი არ არის, აქ მე მინდა მთავარი თქვენ მოტივი განახოთ ხარ, ასომო და არგუმენტი მოგიყვანოთ, თუ რას უშვება ადამიანის განწყობა ადამიანს სინამდვილეში. მოკლედ, მოდი ავიღოთ ლევ ტოლსტოის მაგალითზე. ის ამბობდა მთელი ცხოვრების განმავლობაში, რომ როდესაც მოკვდებოდა ის საფლავში გაცოცხლებოდა. მისთვის ეს იქნებოდა კლინიკური სიკვდილი. იმდენად ქონა ეს ობსესიები, ესე ვთქვათ, გამომუშავებული, რომ როდესაც დაიღუპა, ანდერჩი ეწერა ესეთი რამე, რომ 2 თუ 3 კვირის მერე საფლავში გამხსენითო. არ დაუჯერეს მთელი ცხოვრების განმავლობაში. როდესაც საფლავი გათხარეს და კუბო გახსნეს. მიცვალებული იყო, ამოტრიალებული. ის გაცოცხლდა. ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ რაღაც მკვდარი გაცოცხლა, არ კლინიკური სიკვდილი ქონა, მაგაზე მაგ ახლა მისტიფიცირებაში არ გადავდივარ და რაღაცის არ ვყავს. მე თქვენ გეუბნებით ნახეთ რას, რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში განაწყომა საკუთარი თავი, რომ მოკვდებოდა, ის გაცოცხლდებოდა. საფლავში, კლინიკური სიკვდილი დაიმართებოდა. მეგობრებო, თქვენ წარმოდგენაც არა გაქვთ, რამხელა მნიშვნელობა აქვს ადამიანის განწყობას ყოველდღიურობაში. შენ თუ შენ თავს განაწყობ, რომ რაღაცა შეგიძლია ნაპოლეონი ამბობდა ძალიან საინტერესო სიტყვას, რომელიც თქვენ მოტივაციისთვის დაგეხმარებათ, რომ სხვათა შორის კონორ მაგრეგორსას და ნაპოლეონსაც რაღაც იდენტური გამონათქვამები აქვს ამასთან ერთად. მაგრეგორი ამბობდა, რომ სანამ ოქტაგონზე გავალო, ჩემს გონებაში უკვე დამარცხებული იყოს მტერიო. და ნაპოლეონი ამბობდა ესეთ რაღაცას, რომ ჯერ ჩემს გონებაში ვამარცხებ იმ ულევ არმიას, რომელიც საფრანგეთის იმპერიის წინ დგას და მერე ვახდენ ამის რეალიზაციას. იმიტომ რომ თქვენ მეგობრებო, რაც უფრო მაგალითად ცუდი განწყობით შეხვდებით რაღაცებს და მიმართავთ ხომ, თქვენი არსებული რეალობა იცვლება. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ, აქ არის ფსიქოანალიზში და ზოგადად განწყობის თეორიაში, თვითონ უზნაძეს წერდა, მე გირჩევთ რომ ისი წიგნი წაიკითხოთ, რომ მეგობრებო, ეს იცოდეთ, რომ ადამიანი არის სამყაროში ცენტრი. და არა რომელიმე ადგილი. სხვათა შორის ქრისტიანულადაც ასეა, რომ ძალიან ბევრ შარლატანებს ახასიათებთ ესეთი რამე, რომ მაგალითად თითქოს ადამიანი წმინდა, ადგილები წმინდავენ ადამიანს. მაგალითად მე მივედი რაღაც ადგილზე, რაღაც რიტუალი ჩავატარე და ჩემი სხეული განწმენდილია, არა მეგობრებო. ქრისტიანულად არის სწორი ის, რომ ადგილი კი არ წმინდავს ადამიანს, არამედ ადამიანი წმინდავს ადგილს. და ადამიანი ახდენს ამ ადგილზე გავლენას. იმიტომ რომ ღვთისხატებაა თვითონ ადამიანი. ადამიანი არის ერთი შემავალი მთლიანი სამყარო. მენტალიტეტი არის ყველაზე ძლიერი სიძლიერე თქვენი, რაც თქვენ უნდა გამოიყენოთ. დანარჩენი არის ყველაფერი ტყუილი. ყველაფერი სიყალბე, დეპრესიაში ხარ და ვიღაცა გეუბნებათ, რომ წადი მეგობრებთან გაერთე, გული გადააყოლე რაღაცას, ტყუილია მეგობრებო. გიჯობთ დაიტანჯოთ. გიჯობთ მარტო ამოგხდეთ სული. მაგრამ პრობლემას ყოველთვის რქებით დაეტაკეთ. არასდროს არ აქციოთ ზურგი პრობლემას. მე გეუბნებით, რომ პრობლემას თქვენ ვერასდროს დაამარცხებთ, მაგრამ მასზე კონტროლის მოპოვება უნდა ისწავლოთ. როდესაც თქვენ ამ კონტროლს მოიპოვებთ, თქვენ მართავთ არა მარტო საკუთარ თავს, არამედ მთელ სამყაროს უკვე. ესეთი ძალიან ცოტა ადამიანები იყვნენ. მაგალითად გიორგი გურჯიევი, ერთ-ერთი უდიდესი მისტიკოსი. გადმოცემის თანახმად ის იყო ისეთ მისტიკოსთან დაახლოებული ისტორიულ ფიგურებთან, როგორც იყო ადოლფ ჰიტლერი, იოსებ სტალინი, სემინარიაში ერთად სწავლობდნენ. მაგ ადამიანებმა მიაგნეს გზას, რითიც ახდენდნენ ამ საკუთარი ვიწრო ერთი ადამიანური გონების შედეგად მასების მართვას. თქვენ წარმოგიდგენიათ, ზოგიერთი ადამიანი საკუთარ თავს ვერ ერევა. და ისინი იყვნენ ადამიანები, რომლებმაც საკუთარი განწყობისა და იმის რა ქვია, შეხედულებების მიხედვით ადამიანები და კაცობრიობა მართეს და ისტორია შეცვალეს ამოდამოდ. ამიტომ მეგობრებო, ეს უნდა იცოდეთ, რომ თქვენი ქმედება ემორჩილება თქვენს განწყობას. თქვენი განწყობა თუ არასწორია, თქვენი ქმედებას დამღუპველი იქნება უკვე.
არ დაუჯეროთ იმ ადამიანებს, რომლებიც გეუბნებათ, რომ მედიკამენტებით რამე იკურნება. არ დაუჯეროთ იმ ადამიანებს, რომლებიც გეუბნებიან, რომ ნარკოტიკებით ან სასმლით რამე იკურნება. არც სასმელი, არც ნარკოტიკები, არც წამლები ადამიანს არ ცვლიან. მასზე პოზიტიური განწყობები არ მოაქვთ. მეგობრებო, ეს არის მხტალი ადამიანებისთვის დამახასიათებელი ქმედებები. თქვენ თუ გინდათ რომ იყოთ ძლიერები და თქვენ თუ გინდათ რომ ეს თქვენში არსებული უზარმაზარი ენერგეტიკა, რომელიც იმყოფება თქვენ შიგნით და რომელსაც დარღვეული აქვს სხვადასხვა ბიპოლარული აშლილობით ან ნებისმიერი სხვა სახის ფსიქოლოგიური დისფუნქციით, ამ ყველაფერს შენ თუ ჯებირები არ ამოუშენე და ეს უზარმაზარი ენერგეტიკა, როგორც აი მაგალითად ხშირად მოყავდა ესეთი არგუმენტი, რომ კაშხალი წყალი რო წარმოიდგინო, დიდი წყალი არსებობს, რომელიც უკიდეგანოდ მიექანება. მაგალითად ავიღოთ ენგური. ენგური სანამ აშენდებოდა ის ხო უზარმაზარი, ესე ვთქვათ, ახლა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მდინარეა, მაგრამ აი თვითონ ენგურის ის რო იყო სპეციფიკა, რომ ის იყო მთიდან მოდის, უზარმაზარი ენერგია მოაქვს, მაგრამ კომუნისტების დროს მან დავაშენეთ ჩვენ კაშხალი. ახლა საინტერესო რა არის, ნახეთ, ეს უზარმაზარი ენერგიის შედეგად, ჩვენ ეს ყველაფერი ჯებირების ამოშენებისა და კონტროლის შედეგად აქედან გამოვიმუშავეთ უზარმაზარი ენერგია, რომელთაც ნახევარ საქართველოს ვამარაგებთ. ანუ ეხლა მორალი რა არის აქ? შენში არსებობს უზარმაზარი ენერგეტიკა, უზარმაზარი ძალა, რომელსაც ყალბი და ესე ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში აკვიატებული უაზრო აზრებით იმდენად ფანტავთ ყოველდღიურად, რომ თქვენო ამ ყველაფრის ერთ კონად ჩამოყალიბება შეძლოთ, თქვენ უზარმაზარ ძალას წარმოადგენთ და უზარმაზარ ამებს შეცვლით სამყაროში, მეგობრებო. ამიტომ დიმიტრი უზნაძე იყო ადამიანი, რომელსაც ფორმულირება მოახდინა ამ ყველაფრის. ადამიანმა პრაქტიკული ბიჰევიორისტული დანიშნულება მიცა ამ ყველაფრის. განა ის ბოდოები ხა ფროიდს კი ძალიან დიდ პატივს ემეხა ნაწილში, მაგრამ ბოლომდე არ მივყვები, იმიტომ რომ მისი მეტაფიზიკა არის სრულიად არანორმალური და სრულიად შიზოიდური, იმიტომ რომ ფროიდი ადამიანი, რომელიც ასწავლიდა ფსიქოანალიზს, სინამდვილეში ფსიქოანალიზის მსხვერპლი თვითონ იყო და ფსიქოლოგიური და ბოლომდე ტანჯავდა ეს დაავადება და ბოლომდე მე თუ მკითხავთ საერთოდ ამ ფსიქოლოგიურმა ტრაუმებმა მოუღო მას ბოლო. და მისი ხა რაღაცა ის დედის ძუძუ და რაღაცა ის არაცნობიერო ფიქრები და დამალული სექსუალური შფოთება, სრული დეგენერატობა. იმ შემთხვევაში იმაში ვეთანხმები, რომ ბავშვობაში არსებული პროცესები განსაზღვრების რეალობას, ეს ფაქტია, მაგრამ ფროიდი არ გეუბნება ეს პრობლემა როგორ მოაგვარო შენ. არ გეუბნება ამ ყველაფერს. ფროიდი ხატავს ამ ყველაფრის რეალისტურ, მაგალითად ესე ვთქვათ, სისტემას, სადაც გეუბნება, რომ ასეთი არის ადამიანის ფიქრები, ასეთი ადამიანის არაცნობიერი, რომელიც ვლინდება სიზმრებში, შენს ბნელ ფიქრებში, შენ dark side-ში, რომელსაც შენ არ ამჟღავნებ, რომელსაც ქვეცნობიერი იცავს, რომ არაცნობიერებაში არ გადმოღვაროს. ეხლა რა ხდება? ამ ყველაფერს უფრო მეტაფიზიკური საშუალებები და მეტაფიზიკური ელემენტები მიცა კარლ იუნგმა, რომელსაც თქვა, რომ არსებობს ადამიანის ცნობიერების ტიპოლოგია და არსებობს არქეტიპები შენ გონებაში. უფრო მეტაფიზიკური ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რაღაც უნივერსალური ადამიანის იდეები დებს, რომ ეს ამას გავს, ეს უფრო მეტად რასობრივ იმებში გადადის, მაგრამ უზნაძემ თქვენ გითხრათ, რომ არსებობს გზა, რომ შენ ეს პრობლემები აკონტროლო. მეგობრებო, განწყობის თეორია არის ფენომენალური. მე არ ვიცი საქართველოში ამაზე უნდა ყოველდღიური ლექციები ტარდებოდეს. ამაზე უნდა არსებობდეს თერაპიები ადამიანთან. ამაზე უნდა არსებობდეს ინსტიტუტები, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ განწყობის თეორია, რომელმაც 50-იან წლებში, გასული საუკუნის 50-იან წლებში, ანუ ეს არის პერიოდი, როდესაც დიმიტრი უზნაძე გარდაიცვალა და უკვე შოთა ნადირაშვილი იყო, რომელმაც გააგზავნა ფსიქოლოგიური ინსტიტუტის ერთ-ერთი ლექტორი, სამწუხაროდ რამოდენიმე წლის წინ გარდაიცვალა, ამდენადაც მე ვიცი, უგენიალურესი ადამიანი იყო. აი ქართველებმა მეგობრებო, ფსიქოლოგიაში ერთ-ერთი უდიდესი რამე, აი სამ ადამიანს დავამსახელებ ახლა ქართული ფსიქოლოგიის ისტორიაში, რომელიც მე პირადად, იმიტომ კი არ ვამოყოლებს, რომ მე ქართველი ვარ და white man supreme, არა, აქ ვამბობ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ მერაბ მამარდაშვილი, დიმიტრი უზნაძე და შოთა ნადირაშვილი იყვნენ ადამიანები, რომელმაც ფსიქოლოგია აქციეს მეცნიერებად. ფსიქოლოგია, როგორც ესე ვთქვათ, ეს გარკვეულწილად ირაციონალური აზრების კრებული, იმიტომ რომ ხა პრაქტიკაში არაცნობიერება, არც ქვეცნობიერება, არაცნობიერება არ მტკიცდება ესე პირდაპირ, ხო? მიცეს ამ ყველაფერს სისტემატიზირებული output-ები, რამაც დაგიდეს წინ ალგორითმი, რომ შენ შეგიძლია შენი შიშები აკონტროლო. ამიტომ მე ყოველთვის მეგობრებო გამოდივარ იმ აზრიდან, რომ ნებისმიერი პრობლემის დამარცხების გზა არის თქვენ ტვინში. თქვენი შიშველი მდგომარეობა, ანუ გონებრივ სიშიშვლეს და გულისხმობ რა თქმა უნდა, და თქვენი ინტიმური მდგომარეობა, რაც თქვენ შიგნით არის რეალურად. თქვენი dark side-ი, თქვენი ეს ღრმა ფიქრები, იცით მხოლოდ თქვენ. გაზიარებული ამ შემთხვევაში არის განაწილებული პრობლემა, მაგრამ ეს არ არის დამარცხებული ან კონტროლირებადი. თქვენ იმდენად ძლიერები უნდა გახდეთ, რომ ეს ყველაფერი იყო დრო, როდესაც მეც ფსიქოლოგი მეუნებოდა, რომ ოკარი განუკურნებელი რამ. ობსესიურ კომპულსიურ აშლილობა. არის განუკურნებელი, მას ვერ დაამარცხებ, იყო ესეთი მომენტები, მეუნებოდა ამ ყველაფერს.
მაგრამ მე რო არ მეპოვნა გზები, მე რო ეს ტანჯო არ გამომეარა, მე რო ამ ყველაფერს face to face ის არ დამდგარიყავი, არაფერი შეიცვლებოდა და დღეს დამოკიდებული ვიქნებოდი წამლებზე, ჩემი განწყობები დამოკიდებული იქნება ენდორფინებზე, რომელსაც მაგალითად ანტიდეპრესანტებით ან რაღაც იმით შევინარჩუნებდი და qalbi ბედნიერი სახე მექნებოდა თქვენთან და სინამდვილეში როდესაც ღამე აღმოჩნდებოდი, მაშინ ვიფსლუკუნებდი ამ სამყაროზე, რომ რამ წარია ეს ყველაფერი, რომ როდესაც ადამიანი მარტოვდება ის საკუთარ ნამდვილ სახეს ხედავს, ეს ტყუილი არ არის მეგობრებო. მაგრამ პრობლემა დამარცხებული აქ არ იქნებოდა. რო ავიღე ეს გზა და ამ შიშებთან ბრძოლა საკუთარ თავთან, აი, შიშს პირდაპირ უყურებდი თვალებში. და შიში შენ შეგუებას იწყებს, ანუ ადაპტაციას გადი შენთან. როდესაც შენ ამ რიტუალურ პროცესებს არ იმეორებ მეგობრებო და შენ განაწყობ საკუთარ თავს რომ შიში კი არ ახდენ შენზე გავლენას, არამედ შენ განაგებ ამ ყველაფერს, აი მაგალითად ძალიან ცნობილი და ძალიან ხშირად მოუყოს ხოლმე ამის არგუმენტი, ბეტმენ ბეგინსი კრისტოფერ ნოლანის ერთ-ერთი ყველაზე ღრმად ფილოსოფიური ფილმია ალბათ ისტორიაში, სადაც არის ძალიან საინტერესო ერთ-ერთი ფრაზა ასეთი, რომ შენ თუ გინდა დაამარცხო შიშები, თავად უნდა გახდე შიში. გამიგე? ნახე რა საინტერესოა. შენ თუ აი მაგალითად შენ გეშინია გველის. კატასტროფულად გეშინია გველის. აბა ორი წამი წარმოიდგინო თავად ხარ შენ გველი. აი წარმოიდგინე უბრალოდ. ადამიანის გონება შენ არ იცი რას უშვება ეს ყველაფერი. როდესაც შენ ადაპტაციას სწავლობ ამ ყველაფერთან. რომ შიში კი არ გმართავს, შენ მართავ მას, შენ გემორჩილება. რადგანაც ის შენი ელემენტია, შენი როგორც მაკროკოსმის, როგორც ფიზიკური და სულიერი ერთობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია. სუფთა სულის ადამიანი სწორედ ამას ქვია, როდესაც შენ ამაზე მართავ მეგობარო. თორე სხვა შემთხვევაში ნებისმიერი სხვა რაღაცები, რაც იწვევს ამ პრობლემის გაყენოს, ეს პრობლემის დამარცხება არ არის. ამიტომ არა ნარკოტიკებს, არა სასმელებს, არა ალკოჰოლს, არა ანტიდეპრესანტებს, არა ყველანაირ ამ ფსიქოლოგიურ მანიპულაციებს, რომელიც სინამდვილეში პრობლემას გიყინავთ. რადგან თქვენ თუ გინდათ რომ იყოთ ყოჩაღები და მაგრები, პრობლემა face to face ისე უნდა დაამარცხოთ. მე არ გეუბნებით რომ ეს მარტივი იქნება, ძალიან მტკივნეული იქნება თქვენთვის. აი ძალიან მტკივნეული ღამეების გადატანა მოგიწევთ. მაგრამ შედეგი არის ფენომენალური. შენ როდესაც მოახერხებ მასზე კონტროლის დაწესებას, აი ეს ძალიან საინტერესოა გერმანელ ეზოთერიკოსებს აქვთ, ხა არ მინდა ამაში ღრმად შევიდე, იმიტომ რომ ეზოთერიკას მე ძალიან კარგად ვცნობ, მაგრამ ეს არის ძალიან საშიში თემა. ამაზე მე ვერანაირ მითითებას თქვენ ვერ მოგცეთ, მაგრამ ერთი პატარა ელემენტი მინდა გამოვყო. როდესაც შენი აზრების და განწყობების მობილიზებას ახდენ, შენ არა მარტო საკუთარ შიშებს უკეთებ, ესე ვთქვათ, კონტროლს, არამედ ახდენ შენი მოცემული სიტყვების მატერიალიზირებას. თქვენ რა გონიათ წმინდანები, დიდებული ადამიანები, ვინებიც ისტორიაში ყოფილან, ხო, ვინებიც ახდენდნენ უდიდეს სასწაულებს. რა თქმა უნდა, ეს საღვთო მადლისა და ადამიანური განწყობის ერთიანობის შედეგია. რომ შენ ეს მაგრა თუ არ მოინდომე მეგობარო, ისე ვერაფერს ვერ გააკონტროლებ. და იყო დრო ადამიანების, როდესაც საკუთარ ფიქრებს ახდენენ მატერიალიზებას, აი ლევიტაცია რა არის, ხო? როდესაც ადამიანი ჰაერში ადის, რა ძალით, რამო ის გრავიტაციის წესებს არკვევს, რითი საკუთარი გონებრივი ტელეკინეზის საშუალებით. ეს ძალიან ღრმა თემა, ამაზე არ მინდა გადავიდე, ხა, იმიტომ რომ ეს ხდება უკვე კლასიკურ ფსიქოლოგიურ მეცნიერულ ჩარჩოებს. და მე რახან ამ ვიდეოში მეცნიერული ტერმინოლოგიით საუბრობ, მოდი მეცნიერებაში დავრჩეთ. ასე რომ მეგობრებო, ეს არის ძალიან საინტერესო თემა, მე გირჩევთ რომ განწყობის თეორია კარგად შეისწავლოთ, მე ხა მოგიყევით ჩათვალე 0.1% ამ ყველაფრის, ანუ ამ ყველაფრის პროპაგანდა გავაკეთე იმისაც, რომ თქვენ დაგეხმაროთ და თქვენ უკეთესები გახდეთ და დეპრესიამ, რაღაც სულიერმა ტკივილებმა და ისეთმა რაღაცეებმა თქვენზე მართვა არ დაიწყოთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ იყოთ ძლიერები, მე მინდა რომ იყოთ მართავდეთ თქვენ საკუთარ თავს, მე მინდა რომ წინააღმდეგობა გაუწიოთ ყველაფერს და ერთ რამეს გეტყვით აი ვიდეოს დასასრულში და ეს მინდა თქვენ საკუთარ გულის ფიცარზე გაიმაგროთ მთელი ცხოვრება და დაიმახსოვროთ რომ ეს მეკითხარით. ნებისმიერი პრობლემა, რომელიც შენ twin-ში არსებობს, არის მხოლოდ შენ twin-ში. იმის იქით არანაირი პრობლემა იუნგმა შესანიშნავი მინდა კოტირება ამ ყველაფრის, ესე ვთქვათ, პერიფრაზირება გადმოვიტანო და იუნგის სიტყვები გავიმეორო. ადამიანის ერთადერთი პრობლემა არის მისი თავი. სხვა პრობლემა არ არსებობს. ამას ქვია ციტირება. იმედი მაქვს, რომ გამოსადეგი იყო ეს თემა და მე გირჩევთ რომ განწყობის თეორიას, ომის ფილოსოფიას, ძალიან ბევრი საინტერესო რამეები აქვს უზნაძეს დაწერილი, ასევე შოთა ნადირაშვილის ჩანაწერებს, მერაბ მამარდაშვილის ლექციებს, მოусმინეთ მეგობრებო, ქართველებს გენიალური ადამიანები ყავდა. და უნდა დავაფასოთ, ვიღაც სულელები კი არა, ვინებიც ყოფილიან ნამდვილი ფსიქოლოგიის სკოლის მატარებ შემქმნელები, რომელმაც შეცვალეს საერთოდ მსოფლიოს ფსიქოლოგიური სკოლა.
და დიდებულ გზაზე გადაიყვანეს ეს ყველაფერი. რავი, იმედი მაქვს 70-იან წუთიან ვიდეოში სასარგებლო ვიყავი, საკმარისი мотиваცია მოგეცით, საკმარის სწორ გზაზე დაგაყენეთ. დანარჩენი მეგობრებო, უცხო კი არა. აი, ვერავინ ვერ დაგეხმარებათ, თქვენ თუ საკუთარ თავთან არ განმარტოვდით, არ დასვით საკითხი და არ დაიწყეთ ამ პრობლემასთან თქვენი მიდგომებით ბრძოლა. ეს არის თქვენი ბრძოლა, რომელშიც მე კი არა, ვერავინ ვერ ჩაერევა ამ ქვეყანას. გისურვებთ ჯანმრთელობას, გისურვებთ კარგ ცხოვრებას, გისურვებთ სულიერ და მენტალურ სიძლიერეს და ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. დროებით.